ფიზიკური აქტივობა და სპორტული ვარჯიში მნიშვნელოვანია ადამიანის ჯანმრთელობისა და კეთილდღეობისთვის. მეცნიერულად დამტკიცებულია, რომ ის საგრძნობლად ამცირებს არაგადამდებ დაავადებათა რისკებს, როგორიცაა მაღალი არტერიული წნევა, ჭარბწონიანობა, დიაბეტი, მენტალური აშლილობა და სხვა. საქართველოში მოსახლეობის ფიზიკურ და სპორტულ აქტივობებში ჩართულობა ძალიან დაბალია. სხვადასხვა კვლევით გამოიკვეთა, რომ მაგალითად 18-დან 79 წლამდე მოსახლეობის 82.4% არ არის ინტენსიურად დატვირთული ფიზიკური აქტივობით. 2020 წლის 22 მაისიდან 21 აგვისტოს ჩათვლით საქართველოს პარლამენტის სპორტისა და ახალგაზრდულ საქმეთა კომიტეტმა თავისი საზედამხედველო ფუნქციის ფარგლებში ჩაატარა მოკვლევა თემაზე, როგორ გავზარდოთ საქართველოს მოსახლეობის ფიზიკური და სპორტული აქტიურობის დონე. თემატური მოკვლევის მიზანი იყო დაბალი ფიზიკური და სპორტული აქტივობის მიზეზების განსაზღვრა მოსახლეობის სხვადასხვა ასაკობრივ ჯგუფში. რეკომენდაციების შემუშავება ცენტრალური და ადგილობრივი ხელისუფლებისთვის, ასევე სპორტული და სხვა ორგანიზაციებისთვის. თემატური მოკვლევის პროცესში კომიტეტმა შეისწავლა და გაანალიზა 29 მოსაზრება, რომლებიც წარადგინეს საჯარო უწყებების, სპორტული ფედერაციების, არასამთავრობო, საერთაშორისო და დონორი ორგანიზაციების წარმომადგენლებმა, ასევე დარგის სპეციალისტებმა. მოსაზრებათა გაანალიზების შემდეგ კომიტეტმა ჩაატარა ზეპირი მოსმენები. მიღებულ ინფორმაციაზე დაყრდნობით კომიტეტმა ჩამოაყალიბა ძირითადი მიგნებები და რეკომენდაციებით მიმართა შემდეგ სტრუქტურებს: საქართველოს მთავრობა, საქართველოს განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის სამინისტრო, მუნიციპალიტეტთა მერიები და საკრებულოები, ეროვნული და რეგიონული სპორტული ორგანიზაციები, კერძო და საჯარო სპორტული კლუბები, დამსაქმებლები. შესწავლის შედეგად კომიტეტმა შეიმუშავა შემდეგი რეკომენდაციები: შემუშავდეს ეროვნული სტრატეგია და სხვადასხვა პროგრამა, რათა გაიზარდოს მასობრივი ღონისძიებებისა და ხელმისაწვდომი სპორტული პროგრამების რაოდენობა და გაუმჯობესდეს სახელმწიფო საკუთრებაში არსებული სპორტული ობიექტების მართვა. შემუშავდეს ეროვნული საკომუნიკაციო კამპანია და გატარდეს საგანმანათლებლო პროგრამები, რათა გაიზარდოს მოქალაქეთა ინფორმირებულობა და მასობრივი სპორტისადმი სწორი დამოკიდებულება. დასახლებულ პუნქტებში განვითარდეს საფეხმავლო და საველოსიპედო ქსელები, ასევე გაიზარდოს ღია ტიპის სატრენაჟორო სივრცეების რაოდენობა. შეიქმნას მიზნობრივი პროგრამები მოსახლეობის იმ სეგმენტისთვის, რომელიც არ არის ფიზიკურად აქტიური. დაინერგოს სკოლებთან არსებული სპორტული კლუბების პროგრამები, რომლებიც სკოლის გარე სერვისების ხელმისაწვდომობას უზრუნველყოფს. კომიტეტი აქტიურად გააგრძელებს მონიტორინგს რეკომენდაციების შესრულებაზე.